სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ტრადიციული შეხვედრები გრძელდება. ამჯერად უმაღლეს სასწავლებელს საქართველოში ავსტრიის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი არად ბენკო ესტუმრა. უნივერსიტეტის რექტორმა ზურაბ ხონელიძემ ელჩს განვითარების ახალი სტრატეგია და სოხუმის უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესები გააცნო. ისაუბრა აფხაზეთის კონფლიქტის მოგვარებაში სასწავლებლის როლზე და მისიაზე. ზურაბ ხონელიძემ საუნივერსიტეტო დიპლომატიის ფარგლებში გადადგმული პირველი ნაბიჯებიც გააცნო დიპლომატს და ნდობის აღდგენის მიზნით ქართველი და აფხაზი სტუდენტების ერთობლივი მონაწილეობით განხორციელებულ პროექტზეც ისაუბრა. ავსტრიის ელჩი განსაკუთრებით დაინტერესდა საუნივერსიტეტო დიპლომატიის არსით და მისი იმპლემენტაციის შესაძლებლობებით. ელჩის განცხადებით, საუნივერსიტეტო დიპლომატია ახალ ხედვას წარმოადგენს კონფლიქტების დარეგულირების საკითხებში. ავსტრია როგორც ნეიტრალური ქვეყანა ჩართულია კონფლიქტური საკითხების მოგვარებაში. ვცდილობთ გამოვნახოთ გზები და კონფლიქტის მონაწილეები ვენაში შევახვედროთ ერთმანეთს. განათლება არის უმნიშვნელოვანესი სფერო და გზა, რომელიც იძლევა შესაძლებლობას პოლიტიკის გარეშე ესაუბრო კონფლიქტის მონაწილე მხარეს და ააშენოს საერთო მომავალი. ვენაში გვაქვს დიპლომატიის აკადემია და შემუშავებული გვაქვს საგანმანათლებლო პროგრამები, რომლის ფარგლებშიც ჩამოყვავს ქართველი და აფხაზი სტუდენტები. მსგავსი პროგრამები უმნიშვნელოვანესია, რათა პროცესმა წინ წაიწიოს. ვეთანხმებით ბატონ ზურაბ ხონელიძეს იმაში, რომ ამ მიმართულებით ბევრია სამუშაო და ამ საკითხებზე აუცილებელია გაგრძელდეს დისკუსიები სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ამ სფეროში მომუშავე უნივერსიტეტებს შორის. დღევანდელი შეხვედრა იყო საინტერესო და ნაყოფიერი. ჩვენ გავაგრძელებთ თანამშრომლობას სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, დავგეგმავთ გაცვლით პროგრამებსაც. საქართველოში ავსტრიის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი არად ბენკო სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებსაც შეხვდა. დიპლომატის სტუდენტებს ევროკავშირის მნიშვნელობასა და მის ფუნქციებზე ესაუბრა, ასევე საქართველოს პერსპექტივაზე ევროკავშირში გასაწევრიანებლად. სტუდენტებმა მათთვის საინტერესო კითხვები დასვეს, რაც ძირითადად საქართველო-ავსტრიის საგანმანათლებლო გაცვლით პროგრამებსა და ახალგაზრდების როლს ეხებოდა ქვეყნის საგარეო პოლიტიკის განვითარებაში. ავსტრიის ელჩის მისი აღმატებულების სახით ჩვენ შევიძინა კიდევ ერთი მეგობარი, რომელმაც გამოთქვა სურვილი ჩაერთოს საუნივერსიტეტო დიპლომატიის კონტექსტში, ამ პროცესში ჩართოს ავსტრიის უმაღლესი სასწავლებლები. ჩვენ რამდენიმე დღეში დავგეგმეთ ახალი შეხვედრა, ის დაელაპარაკება წამყვან უმაღლეს სასწავლებლებს, გააცნობს მის დამოკიდებულებას, გააცნობს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამოქმედო გეგმას და გამოთქვა სურვილი, რომ პროცესში მიიღოს მაქსიმალური მონაწილეობა. შეხვდა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს, ასევე ჰქონდა მას საუბარი საქართველოს როლზე, ადგილზე, გეოპოლიტიკაზე, მსოფლიოში მიმდინარე გლობალურ პროცესებზე, გეოპოლიტიკური ცენტრების ინტერესებზე, რაც თავარია, მან დაინახა ყველა ამ პროცესში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის როლი, ადგილი და მნიშვნელობა, რასაც სტუდენტებთან შეხვედრაზე კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი. დღეს გვეწვია ავსტრიის ელჩი და ისაუბრა ევროკავშირის მნიშვნელობაზე. ასევე მან ბევრი ინფორმაცია მოგვაწოდა თუ რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ იმისთვის, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. სტუდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი შეხვედრა, რადგან მანაც გამოთქვა სურვილი და მხარდაჭერა გამოგვიცხადა ჩვენს უნივერსიტეტს, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს კონფლიქტების მოგვარებაში. იგი მზად არის გადადგას კონკრეტული ნაბიჯები ამ საკითხთან დაკავშირებით და კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა მოგცეს, რომ ჩვენც ვიყოთ ამ პროცესის თანამონაწილე.